დღეიდან საქართველოს პარლამენტი ოფიციალურად განიხილავს საკანონმდებლო ცვლილებებს, რომლებიც მაუწყებელთა სავალდებულო ტრანზიტის, ეგრეთ წოდებული must carry წესის შემოღებას ითვალისწინებს. Თუმცა უმრავლესობის დეპუტატების, პალიკო კუბლაშვილისა და ნუგზარ ციკლაურის მომზადებული პროექტი მნიშვნელოვნად განსხვავდება ვარიანტისგან, რომლის მიღებასაც პარლამენტისგან კამპანია ეშენ გეხება წევრი ორგანიზაციები ითხოვდნენ. Ყველაზე მთავარი ცვლილება must carry-ის მოქმედების ვადებსა და გავრცელების არეალს ეხება. Პროექტის მიხედვით სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ ორი თვის განმავლობაში არჩევნების გამოცხადების შესახებ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებული ძალაში შესვლიდან არჩევნების დღემდე იმოქმედებს და ამასთან საკაბელო ოპერატორებმა მომხარებლისთვის შეთავაზებულ პაკეტში უნდა განათავსონ მათი მომსახურების მიწოდების ზონაში ლიცენზირებული საერთო მაუწყებლები. განსხვავების პრაქტიკულ არსზე მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი. საღამშვიდობისა. გამართ, შეიძლება ითქვას, რომ გამართლდა ეჭვირო. Parlamenti rahatsa makinasiyas çağıtarıbda da mayın mast keri romeliz David Bakhrazda mesela ditsulovna takvirda miyegibda mahinç formab. Ses eğer tuvar. Siz mast keri arar eraz şuan gündü. Moge salme bit didi madloba mozu evistuiz. Pirval rikşi dage tanxme bit nazi lobri martla cesiya çoğun ni motxona yuqo absolutura çoğa çoğun gündü darom mast keriz prinsipe bit anergili o sakartveloşi lebiz gan mavlobaşi radkona da çoğun gan vixilav ditim işe sazlevo basat rom rağatsa prinsipe bit gada ixe debu da garko uli periodi şemdek tumca radkona da argul ismob dit ortues da o pikroprom zustata es orituye ikneba problematuri radganaz mast keriz prinsipi პრინციპი იქნება მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების დღემდე. ამის შემდეგ უკვე მოსახლეობას აღარ ექნება საშუალება, რომ მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია. საქართველოში, როგორც წესი, არჩევნებთან დაკავშირებით ყველაზე საინტერესო პროცესი არჩევნების დღის შემდეგ იწყება ხოლმე. შეიძლება ესე ითქვას, ნინო. Კი ბატონო, ერთი. ზუსტად 19 დღეს ანუ შედეგები გამოცხადდება, თუ 20 დღე არის ყველაზე საინტერესო პერიოდი. რა თქმა უნდა, ერთი მასკერისთან დაკავშირებით მე ვხედავ რამდენიმე პრობლემას. ერთი არის ის, რომ ეს არის მხოლოდ ორი თვით და რაღაცა დაუყოვნებლივ ამოიღებენ სავარაუდოდ არჩევნების შემდეგ და მეორე ის, რომ მე პირადად შეიძლება ჩემ სუბიექტურ პრობლემაზე და დამოკიდებულებაზე ვისაუბრო, აქამდე არ ვაწუხებდი არავის ამ თემაზე საუბრით, მე პირადად ანუ კავკასია თვლის, რომ ეს მასკერი მას საერთოდ არ ეხება. და ხო გავთვალისწინებთ, რომ ზონებში აქვთ ხოლმე ვალდებულება, თქვენ როგორ თბილისში ვრცელდებოდით, ისე. კი ბატონო, ანუ არა მხოლოდ კავკასიას, არამედ სხვებსაც არ ეხება, ანუ საეთერო მაუწყებლებს გულისხმობ და ის პრინციპი, რისთვისაც ჩემთვის ძვირფასი იყო მაგალითად მასკერი, პრაქტიკულად არ განხორციელდება. ანუ ისე თქმა მინდა, არც ერთ ტელეკომპანიას თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე გამონაკლის იმ ზონაში, სადაც ისინი საეთერო მაუწყებლობას ეწევიან საკაბელებთან, არა აქვთ ხოლმე პრობლემა. რამოდენიმე გამონაკლისია, თუ არ ვხედავთ რეალეთთან დაკავშირებით და TV25-თან დაკავშირებით, მათ აქვთ პრობლემა ცალკეულ საკაბელო კომპანიებთან. ჩვენ მაგალითად, ჩვენი გავრცელების არეალში ყველა საკაბელო კომპანია ქრთავს და დიდი მადლობა პავლე კუბლაშვილს, ისედაც არ მაქვს მათთან პრობლემა, იმიტომ რომ ეს როგორც წესი აზრს მოკლებულია, ვინაიდან როცა ადამიანი შეუძლია ჩვეულებრივი ანტენით დაიჭიროს ესა თუ ის არხი, აზრი არ აქვს მის ამოგდებას პაკეტიდან, ვინაიდან მაინც დაიჭერს მომხმარებელი, უბრალოდ მას აწვალებ და უბრალოდ ზედმეტად შეგაგინებს, ხო? ამ დაბლოკვის მთელი არსი ის არის, რომ ვიღაცას ხელმისაწვდომობა შეუზღუდა. ასეთ შემთხვევაში არ გამოდის ხოლმე. მაშინ საერთოდ რა აზრი ქონდა ამ მასკერის, თუ ის გავრცელდებოდა ჩემი მაუწყებლობის ზონაზე, ხო? ჩემთვის არანაირი აზრი არ ქონდა. არანაირი ლოგიკა არ ქონდა. კი ბატონო, მაესტროსთვის და მეცხრე არხისთვის ქონდა გარკვეული აზრი, თუმცა აქ კიდევ ერთი საკითხია. ბევრი საკითხისგან შედგება ეს თემა. აი ეს ორი თვე არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. ვადა ორი თვე. როგორ მოხდება ეს ყველაფერი, ხო? საკაბელო კომპანიები, რომლებიც ამ ხელისუფლებას დამუშავებული ყავს აბსოლუტურად წლების განმავლობაში და სულ ზეპირად იციან, რომელი საკაბელოს დამფუძნებელი ვინ არის, შვილი ვინ ყავს, ბებია ვინ ყავს, ბაბუა ვინ ყავს, რომ მათზე მოახდინონ ზეწოლა და წლების მანძილზე ეს ხორციელდებოდა. როგორ ფიქრობთ, ახლა ისინი უბრალოდ ადგებიან და ჩართავენ კავკასიას და მაესტროს და მეცხრე არს? არ მოხდება ესე. იქ მოხდება, თუ კანონში ძალიან ზუსტად არ გაიწერა ყველა პროცედურა, მოხდება ვაჭრობა. შეიძლება ამ ორმა თვემ გაიაროს საერთოდ ვაჭრობაში, იცი რა, მე ეს არ შემიძლია, ის შემიძლია, მით უმეტეს სანქციები არ არის მკაცრი და გაივლის ეს პერიოდი ისე, რომ არაფერი არ შეიცვლება. არის დათქმა, ტექნიკური შესაძლებლობა, ანუ უნდა მოქონდეს ტექნიკური
საშუალება ან თავისუფალი რესურსი. Არა, ეს დათქმა პრაქტიკულად და მეორე რაზეც იმ დასაუბრებს, არ არის განსაზღვრული იმ შემთხვევაში თუ კი საკანონო მაუწყებელი უარს იტყვის ამის გატარებაზე, რა ტიპის სანქციები დაეხმარება? Არა, ამაზე არ არის საუბარი, ეს არ არის ბოლო ვარიანტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ბოლო ვარიანტი, რომელიც დარეგისტრირდა ბიუროს ხდომაზე, ამ ვარიანტში არ წერია, რომ რაღაც ტექნიკური საშუალება უნდა ჰქონდეს საკანონო საკანონო. Არა, არ არის რა გამოვასაბოლოთ, ხო? თუმცა ჩვენ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასევე კანონში გაიწეროს სანქციების ნაწილი, ანუ რა სანქციები დაწესდება იმ საკაბელო ოპერატორებისთვის, რომლებიც უარს განაცხადებენ ეგრეთ წოდებული სიგნალის გატარებაზე და ასე შემდეგ ჩვენთვის და ტიპის სასჯელი უნდა იყოს. თუ კი სასჯელი იქნება რაღაც ადმინისტრაციული ზომა, იქნება თქო 500 ლარიანი, 1000 ლარიანი, ნებო 2000 ლარიანი ჯარი. Да, ჩამოხრჩობა ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, იქნება ისეთი სასჯელი, რასაც კანონმდებლობა ითვალისწინებს და ხა მე ობიექტურობიდან გამოვიდეთ, ხა მართლა ძალიან ჩვენი სუბიექტური პოზიციიდან ხო ვერ ვისაუბრებთ, არა. მე არც არ მომხრე, რომ რაღაცა ისეთი საოცარი სანქციები დაეკისროთ ამ ადამიანებს. Потому что аналогичные санкции намдуват უნდა იყოს და აუცილებელია ყველაფერი არის შესაძლებელი განსაკუთრებით თუ კი რადგანაც მართველი გუნდი ყველას დიდ აქცენტს ეხლა წინა საარჩევნო პერიოდზე აკეთებს მაშინ ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ რომ ძალიან კაცრი სანქციები უნდა იყოს და მეორე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს პროცედურები გაწერილი ანუ ჩვენ სანამ სტუდიაში შემოვიდოდით ამაზე საუბრობდით რომ შეიძლება ეს პროცედურა იმდენი ხნით გაიწელოს რომ ანუ საკაბელოს და ტელეკომპანიის ურთიერთობა რომ შეიძლება ეს ორი თვის განმავლობაში სულაც ვერ მოხდეს ამ ტელევიზიის ჩართვა. ქიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ თვითონ ეს ურთიერთობაც გაიწეროს საკაბელოსა და ტელევიზიას შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამიტომ უყურებ მე სკეპტიკურად ამ საკითხს, იმიტომ რომ ვერ ჩაიწერება ნახე ფიზიკურად რაღაცა საოცარი სანქციები, ჩაულებრივად მაუწყებლობის შესახებ და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონით რაც არის გათვალისწინებული, ის სანქციები იქნება სავარაუდოდ, რასაც ჭირდება საკმაოდ ხანგრძლივი ადმინისტრირება, ეხლა უნდა მიმართოს. უნდა მიმართოს დაუშვათ მეცხრე ხმა თუ არ ჩართავს ან კავკასია თქვათ მარეგულირებელ კომისიას, მას ერთი თვის ვადა აქვს, სწორად მახსოვს. განხილვისთვის და აი ესე განხილვა განხილვებში გაევლის ეს ყველაფერი. ან რისი თქმა მინდა? ჩვენ ვერაფერი ვერ მივიღე. რისი თქმა მინდა? არა, ვერაფერი ვერ მივიღე, რა თქმა უნდა, ვიტყოდი, მაგრამ იცით რა არის? ძალიან მოკლედ ვიტყვი ჩემს მთავარ სათქმელს. თუ არ იქნა პოლიტიკური ნება, რეალური პოლიტიკური ნება, ეს მასკერიც შეიძლება დარჩეს აბსოლუტურად ჰაერში გამოკიდებულ თემად და რეალურად მართლაც ვერაფერი ვერ მივიღოთ. და მე მინდა აუცილებლად ვისაუბრო იმაზე, რაზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე, რომ ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკება და ჩვენ ვერ ჩავერევით ბიზნესში და თქვენ თვითონ დაარეგულირეთ და ასე შემდეგ. არანაირი მასკერი ჩვენ არ დაგჭირდებოდა და არ იქნებოდა ამის საჭიროება, პრობლემა არ იქნებოდა, რომ არა ზუსტადაც ხელისუფლების ჩარევა. ანუ ხელისუფლება არ გვაცლის ორ პირს შორის მოლაპარაკებას და მასვე ჩდება ხოლმე მესამე სოდის წარმომადგენელი, კუდის წარმომადგენელი, ადგილობრივი გამგეობის თანამშრომელი ან ვინმე, ვინც იმ საკაბელოს ზუსტად ვიცი წლების მანძილზე როგორ ახორცელებენ ამ ხალხზე ზეწოლას. მაგალითად, საკაბელო ტელევიზიები მოდიოდნენ წლების მანძილზე ჩვენთან რიგრიგობით და გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენს რაიონში ძალიან აინტერესებს კავკასიის ყურება. თუ შეიძლება მოგვაწოდეთ სიგნალი, ჩვენ ვაწვდით სიგნალს, უზრუნველყოფდით როგორ შეგვეძლო ტექნიკურად და ასე შემდეგ და ერთ კვირაში ეს ადამიანები იღებდნენ კავკასიის თავის პაკეტიდან. ასე მოხდა ახმეტაში, ასე მოხდა ბათუმში, ასე მოხდა ქუთაისში და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს არის სპეკულაცია და ფარისევლობა იმაზე საუბარი, რაც ხელისუფლება საუბრობს ხომ რომ ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკება. რეალურად პრობლემა ხო ის არის, რომ თანამედროვე საქართველოს 21 საუკუნეში კომპანიებს უნდა მიეცეთ საშუალება, რომ გააფართოვონ თავისი მაუწყებლობა, განვითარდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტექნიკური პრობლემები იძლევა ამის საშუალებას, ხო? მაგრამ გულისხმობს გარკვეულწილად ხელისუფლების ჩარევას კერძო ბიზნესში. და თავისი არსი თეორიულ ამბავში. თუმცა ამით სპეკულირებას მე მათ ადგილზე არ დავიწყებდი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, საკაბელო კომპანიების უმრავლესობა რეგიონებში არის ძალიან მოტივირებული, ძალიან მონდომებული, რომ თავის პაკეტში ჩართოს მაესტროც მეცხრე ხით და კავკასიაში. ამ შემთხვევაში ეს ყორჯობა ხელისუფლებას მიიღო მასკერი ზუსტად ესეთი ტიპის ბრალდებების თავიდან ასაცილებლად. მე ვფიქრობ, რომ კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მონგებიანი, იმიტომ რომ ვეღარავინ ვეღარ იწვის, რომ ხელისუფლება ერევა, ნინო ვეღარ იწვის, რომ სოდი მიდის იქ, მეც ვერ ვიტყვი, მე ვეთანხმები ნინოს აბსოლუტურად. ყველამ კარგად ვიცით, იმიტომ რომ მეწყოს მეგობრები საკაბელო ოპერატორებში, მეცხრეართან დაკავშირებით მოთქონდა თავიდან ძალიან დიდი სურვილი. მე მითხრეს პირადად რომ გვინდა და შემდეგ მითხრეს რომ იცი რა. რა რომ არ იყოს ზეწოლა ეს დაუშვათ. მე ხარ ხე ვერ მოილაპარაკებდა საკაბელო კომპანიებთან. ბოლო-ბოლო თქვენი კომერციული ინტერესია რომ ფართოდ გავრცელდეთ. თქვენ შეგეძლოთ რაღაცა ისეთი თანხები ბოლო-ბოლო თანხას გადაუხდით, ხო? ამას ხო კანონი არ გძალავს. ხო თავდაპირველად თუ
თუნდაც არქის პრომოუტინგისთვის ეს თქვენ ბიუჯეტში ჩადებით ამას და გააკეთებით ხო თქვენს ინტერესშია. უბრალოდ აქ საუბარი და მათი კომერციული ინტერესიც იქნებოდა. ყველაფერს თავი გავანებოთ, მაგრამ ნუ ორ პირს შორის მოლაპარაკება საქართველოში არის გამორიცხული. ყოველთვის ჩვენს გვერდით არის მესამე, ჩვენი ხელისუფლება. ეგ რა არის? მოდი დავუბრუნდეთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ რეალურად ამ პროექტით საბოლოო ჯამში მოდი რამდენი პრობლემაა. ორთვიანი ვადა. არჩევნების დღეს ყველაფერი შეწყდება. Да, ყველაფერი შეწყდება და მოსახლეობას არ ექნება საშუალება არჩევნების დღეს და ამ დღის შემდეგ, მათ შორის იმ დღეს, როდესაც გამოცხადდება საბოლოო შედეგები, რომ მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია. ეს ერთი. მეორე პრობლემა გვაქვს ის, რომ პრინციპში მათ შეუძლიათ უარი გვითხრან და ამისათვის სანქცია თუ არ იქნება რაღაც სერიოზული, ექნება 500 ლარიანი სანქცია, ხარდი ახლა 500 ლარი, თქო დინოს მოსაზრება. ანუ აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, რომ სანქციები გაიწეროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნინოს პრობლემა. ნინო რატომღაც შეზღუდეს, რომ ხოლმე თბილისში გავრცელდეს, ნინო რაშოში, კავკასია გავრცელდეს მარტო თბილისში, ხო? ანუ ისევ იგივე. არა მარტო კავკასიაზე აქ ლაპარაკი, აქ საუბარი არის ძალიან ბევრ, თქო, რეგიონულ მაუწყებლებზე, რომლებიც ჩაკეტეს თავის რეგიონებში, მას არაძლებენ საშუალებას. ძალიან საინტერესო იქნება, თქო, გურიის ტელევიზიის, ან იმერეთის ტელევიზიის ყურება. რატომ არა? Ну, ეს არის კავშირში ჩვენს ლიცენზირების სისტემასთან, ზოგადად ის ისეთ დასახვეწი არის ქვეყანაში, ის რომ გარკვეულ რეგიონებთან არის მიბმული. არა, მე მაინტერესებს რა მივიღეთ საბოლოო ჯამში, მაშინ რა ჩვენ მივიღეთ. იცით რა არის? ჩვენთან ლიცენზირების სისტემა არ არის ისეთი მწყობრი და არ არის ყველაფერი ისე გარკვეული. კანონში ძალიან ბევრი ხვრელია, რასაც ძალიან კარგად იყენებენ ხელისუფლების მაუწყებლები. თქვენ იცით რეალტივი რითი მაუწყებლობს? ფოთში დაძინებული ლიცენზია გააცოცხლეს და მისცეს რეალტივის. იცით ეს რა პერიოდი იყო, როდესაც ლიცენზიების გაცემა იყო შეწყვეტილი? აი მაესტროს რო უქმნიდნენ პრობლემას და არ უნდოდათ, რომ ხა გაეცათ ლიცენზია და აელაპარაკებინათ ხები. ამიტომ რაღაცა ლიცენზია ფოთში გამოძებნეს და იმ ლიცენზიით მოუწყებლოს დღემდე რეალტივი თბილისში და სხვადასხვა საკაბელოებში, ხო? ანუ ესე არ არის, ხა მეც დამისვა დღეს ერთ-ერთი გაზე ჟურნალისტმა ეგეთი კითხვა, რომ რა ნუ თუ ხა შენ დაეტიო შენს რეგიონში, რა გინდა უკაცო სხვა რეგიონებში, რა პრობლემაო ეს ამას თუ გიშლიან. პრობლემა ზუსტად ეს არის, მე ხო არ ვითხოვ სახელმწიფო რესურს არც ხშირეს ვითხოვ არაფერს. მე ვითხოვ რომ მომცეს საშუალება რომ გავფართოვდე ჩემი მაუწყებლობის ზონის მიღმა. ისეც გავფართოვდებოდი რომ არ იყოს ხელისუფლების ზეწოლა და საერთოდ არ დამჭირდებოდა პავლე კუბლაშვილის დახმარება ამაში, მაგრამ იმის დასტურად რომ ხელისუფლებამ აი გვითხრას რა, რომ აი მე არ ვარ კი ბატონო წინააღმდეგი და აი მასთქერი. საერთოდ არ დამჭირდება არავინ, ჩამოვივლი ერთ დღეს ყველა საკაბელოს და დავდებ კონტრაქტებს. ეს ხალხი ამ პირდაპირ გეუბნებით ამ ხალხს მხოლოდ გაუხარდება ამ კანონის მიღება. დღეს იმითიც სპეკულირებენ, რომ აი საკაბელოებს არ ექნება ტექნიკური საშუალება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოღონდ მათ მიცენ ვალდებულება, ოღონდ დააკისრონ, რომ ჩართონ მაესტრო მეცხრე ხთა კავკასია, ისინი სიხარულით გააკეთებენ ამას, იმიტომ რომ მათ გაეზდებათ აბონენტების რაოდენობა, უფრო მოტივირებული იქნება ხალხი, რომ გახდნენ მათი აბონენტები. არა, ამაში გეთანხმებით, ამაზე ჩვენ საუბრობდით, ჩვენ საუბრობდით და არა, მე ძალიან უარყოფითად არ შევხედავდი ამას ზოგადად. კარგი არის ალბათ ის, რომ ჩვენ რომ რაღაცა დათმობაზე წავიდა ხელისუფლება. ხო, თავის დროზე ჩვენ როდესაც დავიწყეთ ეს კამპანია, თავის დროზე როდესაც დავიწყეთ ჩვენ ეს კამპანია, ხო, მაშინ აი არავის არ ჯეროდა რომ რაღაცა დათმობაზე ხელისუფლება წავა. ეხლა რაღაც პრინციპები ანუ გაიზიარეს, დაიწყო დიალოგი, რაც არის კარგი პრინციპში. არ ვიცი ეხლა როგორ მიიღებენ თუ არა საბოლოოდ ჩვენს წინადადებებს, მაგრამ მე უფრო პოზიტიურად უყურებ. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ანუ ორ თვეზე არ შეწყდება ეს ყველაფერი და თვეების რაოდენობას გავზდით. მე ყოველ შემთხვევაში ესეთი იმედი მაქვს და ნუ იმედით უნდა ვიყოთ. ხო, რაც შეეხება ქალბატონ ნინორაზეც საუბრობ და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ კიდევაც კუბლაშვილთან და ვთქვით, რომ კავკასიას განსაკუთრებული რეჟიმი აქვს და კავკასიას ის პრობლემა უნდა გადაწყდეს. ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ კიდევ ერთხელ გავაგრძელებთ საუბარს და ყველანაირად შევეცდებით, რომ მათი ინტერესები იყოს გათვალისწინებული. ხო, რაც მივიღეთ, შეგროვებას მაინც ჯერჯერობით იქ არა. რაც შეეხება რა მივიღეთ, ნუ კიდევ ერთხელ გეტყოდით რა, რომ რა თქმა უნდა გაიწეროს სანქციების ნაწილი, რა თქმა უნდა გაიწეროს პროცედურების ნაწილი. მე უბრალოდ რჩევას მივცემდი თქვენ ტელეკომპანიას და მაესტროს, რომ დაიწყოს უკვე მუშაობა საკაბელოებთან, რომ რაღაცნაირად პრობლემები აღარ შეიქმნას და წინასწარ გავაგებინოთ მართველ გუნდს, რომ რაღაცა პრობლემები იქნება და წინასაარჩევნო პერიოდში ისინი ვერ ჩაერთვებიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში თქვენი დახმარება ჩვენ დაგვჭირდება იმისთვის, რომ ვიცოდეთ რა პრობლემები არსებობს. მე მგონია რომ ჯერჯერობით ანუ
uarqopit is, ratkma unda amase aqs, magram dadebiti is aris da chven es avnishnet kideva chvens pres konferentsiaze rom is rom ekhla mastkerizde uke saubari daiqo da ragatsa sakhit chven gvaqs es aris zalyan mishnelovani. Ratkma unda kidev ertkhel vitqodi es ori tvi aris zalyan problematuri da me vfikrop rom es gaghizianebas upro gamoitsos mosakhleobashi rom archevnebis dghemde ikneba es mastkeriz regulatsia da shemde gaitisheba i martlats tsarmoudgeneli fakti moxteba rodesats ადამიანებს ეკნებათ სხვადასხვა წყაროები ინფორმაციის და უცბად ყველაფერი გაწყდება, ხო? ეს ხალხის მე შეზღუდვა. ეს იქნება ძალიან პრობლემატური, მე ესე მგონია. მე მინდა ვთქვა, რომ დადებითი, რა თქმა უნდა, არის ამ პროცესში, თუნდაც ის რომ მართლაც თუ მოახერხეთ რომ ჩავერთეთ რეგიონულ საკაბელო ტელევიზიებში, მე ხა კავკასიის პრობლემაზე ვსაუბრობ რეალურად, მაგრამ ეს პრობლემაც მოგვარებადია, ხა ნამდვილად თუ დამჭირდა წყალქვეშა ნავის მართვას ვისწავლი და როგორღაც თანამგზავრზე მოვახერხებ ჩვენ გასვლას თუ მიიღეს მასკერი თუნდაც ამ ფორმით და დავინახეთ რომ ხელისუფლების ნება ჩვენზე არ ცელდება, ჩვენ მოვექცევით ამ ზოლში, როგორღაც მოვახერხებთ ამას, თუ ეს ხალხი დაინახავს ამ თვეების განმავლობაში რომ აი დაემატა სამი არხი, რომელიც აჩვენებს რეალურ ობიექტურ სურათს მიმდინარე მოვლენების, ხო? შემდეგ ცოტა არ იყოს გართულდება ესე უცბად ყველას გამორთვა, იქ უკვე ნამდვილად გამოჩნდება ხელისუფლების ხელი, იმიტომ რომ სავალდებულო არის არჩევნება მდე, მაგრამ სავალდებულო ხო არ არის რომ არჩევნების მერე გამორთო. ანუ ეს არის უკვე იმათი კეთილი ნება და რაღაცა უკვე ჩვენი შეთანხმების საკითხი, ხო? თუ ერთ დღეს ადგა ყველა საკაბელო და გამორთო კავკასია მაესტრო და მეცხრე არხი, ხო? იქ ავტომატურად გამოჩნდება რომ ეს არის ერთი დირიჟორის ხელი, ხელისუფლების ჩარევა და შემდეგ რა თქმა უნდა კიდევ ახალი ეტაპი მოგვიწევს ბრძოლის, რა თქმა უნდა, ხა ერთ დღეში არავინ არაფერს არ გვაჩუქებს და უნდა მოვიპოვოთ თანდათანობით. ძალიან დიდი მადლობა ნინო ჯანგირაშვილი, ეკა გიგაური კონჩენის ტომრები.